სახეზე გადამიღებ და მაგ ტელეფონს გადაგაყალაბებ. გაიგე? ელა ბიჭო. ადე, ადე. ადე რა. რა შოდის ამო? აი მოდი 10,000 ლარს 10,000 ლარს ვიღებ. 10,000 ლარი. რა ის 10,000 საშონელად ხარ მოსული? სასწრაფოს გამოუძახეთ. მოგესალმებით მეგობრებო. აუ, ეხა მომისმინეთ რა. ვიღაცებს გონიათ, რაღაც უაზრო კომენტარებს წერენ, რომ ან დადგმულია, ან ბევრი არა, ძალიან პატარა პროცენტია მაგის, მაგრამ მიტყდება რა. თქვენ ხართ, აი ვინც მაგას წერთ, თქვენ ხართ ახალი აუდიტორია და არ მიცნობთ, არ იცით როგორი ტიპი ვარ, არც წარმოგიდგენიათ, რომ ეგეთ რაღაცას არ დავდგავ, არ გადავიღ. როცა ვამბობ, არ გადაახვიოთ ხალხო, თორე მერე აზრს კარგავთ და გონიათ, რომ რაღაცა დადგმულია და რაღაცები. წინა ვიდეოში სინამდვილეში ფრენქავდით ანდრის კი არა, ფრენქავდით მსახიობებს და არ დამაცადეთ ვიდეოს შუაში ვამბობ მაგას, რომ მსახიობები იფრანქება და გადაწყვიტეთ, რომ აუ დადგმულია და რაღაცეები და იმ აი ტეხავს ძმაო, ღმერთს გეფისებით რო დავდგა ვიტყვი რომ ვდგავ. ძალიან მაგარი ფრენკი, რომელიც საშაურმეში უნდა გადავიღოთ, ჩემი ძმაკაცის საშაურმეა და აუ სასწაული რაღაც გელოჯება. თუ ამ ვიდეოს უყურებთ, ანუ სასწაული რაღაცა გადავიღეთ რა და ჩემი გენერალური სპონსორი არის ამბასადორი ბეთი. ძალიან დიდი მადლობა რომ არის ჩემს არხთან და ჩემთან. მოკლედ, ანუ ეხა გითხარით ძმაო, ძალიან უწირავთ თუ არ უწირავთ? ბოლომდე, აი მაქსიმალურად. ისე რომ გული უნდა წავიდეს ყველა პონჩში. ეგეთი რა გაგამწარეს. დღეს დააგვიანეს სამსახურში, 9-ზე იხსნება ობიექტი და აი 9-ზე ხალხი რომ მოდის, უნდა ცხელი შაურმა. დღეს მოვიდნენ 11 საათზე, 2 საათი მაქვს ამოსაღები. სიცოცხლის ფასად. მაქსიმალურად გაიწურებიან და უნდა დაიბრიდო. რო შემოვალ, ფერი არ უნდა გქონდეს სახეზე, უნდა ვასულიერებდე ყველანაირად. ჩვენ რო არ დაგვაბრო, აგერ ძმაო, მე პატრონი საშაო. ხო და ანუ თავისიანები არ გაფრენქეთ. და გავფრენქავთ რა, ნუ კრი არ ჩემი ბავშვობის ძმაკაცი. სადაა მისამართი? მთაწმინდის რაიონის შინდისი ნაკაშიძის პირველი ნომერი. თბილისში თამამად ვიძახი, რომ ეგეთ შაურმას ვერ შეჭამთ და ვერ მიირთმევთ, ამიტომ გელოდებით ყველას. შეიძლება ის კადრი ეხა ვინც უნდა გაიფრენქოს ისინი მკვდრები იყვნენ, მაგრამ აუცილებლად ისეთ კადრებს მოვზემნით, რომ ჯამრთელი შაურმა ჭამოთ. აუცილებლად ხალხო გამოიწერეთ, დაალაიქეთ და რავი. ანდრე შენის დავკა ლაიქების. აი ჩაი რა. ეს სიტყვი შეჩა 59000. აა შეგნით. შეიძლება ხო? ორი შაურმა გვინდა პატარა. ბატონი, გინდა რამე? პირველად საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტში სექტემბრიდან იწყება ინტეგრირებული პროფესიული პროგრამების განხორციელება, რაც გულისხმობს მე-11 და მე-12 კლასის პროგრამებთან ერთად პროფესიის შესწავლას. პროგრამის დამთავრების შემდეგ სტუდენტები მიიღებენ პროფესიულ დიპლომს და სურვილის შემთხვევაში სწავლას გააგრძელებენ საბაკალავრო პროგრამებზე ნებისმიერი მიმართულებით. ასევე საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტი თავის პროფესიული პროგრამების განხორციელებას იწყებს ქუთაისშიც, რაც ჩემი აზრით ძალიან მაგარია და არა მხოლოდ თბილისში, არამედ ქუთაისშიც შეგძლებთ დაეუფლოთ ამ პროფესიას. ბიჭო, მე წყალს დავლევ რა. თუ გინდათ, რომ თქვენს ობიექტზეც გადავიღოთ სახალისო ფრენქი, მაშინ მომწერეთ ბიზნეს მეილზე, რომელიც არის ამ ვიდეოს აღწერაში. ველოდებით შაურმას და ვიწყებთ სიგიჟეს. თუ მზად ხართ, უბრალოდ დაალაიქეთ. აბა, ვნახოთ როგორი შაურმა. აუ ეს რა არის? ოღ ჩემი. რა მოგევიდა? არ არსებობს ბიჭო, ეს რა არის? ციტაკა შეგერია? ციტაკა არ მიქნება, ცოტა. ეს რა არის? რა არის ეს ბიჭო? ერთი წუთით. გადაიღე. რა არის ეს? საიდან არის? ეგ რა არის ბიჭო, მე გადავიღე. კამერები გვაქვს. მეც კამერა მაქვს. ხო. გადავახვიეთ, რავი, მე არაფერი არ დამინახავს, რომ რა ჩვენ ვქენით. ეს ნახე რა არის, ვერ გავიგე ეს რა. პოლიცია გამოიძახე დროზე. მე დაურეკავ ახლა ოქროს. დროზე პოლიცია გამოიძახე. მამა შენი ტელეფონი რა, მე გადავიღებ რა. აუ, ცუდად ვარ. ელა. ამოიგე დადე დამშვი. ვაიმე, პრობლემა მაქვს ამოდია. დამშვი. ვაიმე. ორი ბიჭი რაღაცა ვიპოვეთო დანის ნაწეხიო შაურმაშიო. და არ ვიცი, პოლიცია. ელა ბიჭო, ცუდად გახდა ერთი. ადე რა. რა შოდი სამი? პირი გააღე, კარგად ხარ? ვაიმე. წყალი მალე მე რა. მგონი გადავყლაპე. წყალი. წამოწექი არ შეიძლება რა ბიჭას რამე. წამოწექი გაჩე. არა. არა, ამას ესე არ დავტოვებ. ვიღებ, მე ვიღებ. ყველა წელს საკითხავ თქვენს მხარეს. გაჩი. თქვენ ვაიმე, ცუდად ვარ. მე გამოვიძახებ რა. თქვენ თვალწინ ამოვიდა. პაროლი მითხარი გამოვიძახო უნდა. გადაიღე. წყალი გინდა? ეხლა ერთ რაღაცაზე შეგვიძლია შევთანხმდეთ. ან 10,000 ლარს მაძლევთ, ან ლარი არ იყო რა შანსი არა. მე ამას მაინც დავდებ. ან 10,000 ლარს მაძლევთ. მოკვდი კაც კინაღა, მე გადავები შენ? ეს რა გამიკეთეთ? რა 10,000 ლარი. ობიექტი არ გვაქვს. მასეთი ჩვენ ობიექტი არ წყალი დალია მოდი. წყალი. სპეციალურად ჩამიდეთ, ხო? თქვენ ნორმალურები ხართ? სპეციალურად აბა რა. ჩამიდეთ. რა ჩაკიდეთ სპეციალურად? მკლავდით, ხო? და იმენა შენ რატო უნდა კლავ? რა დაგიშავეთ არ მესმის. ჩემი ყოფილია. დამარეკინე რა მე მგონი პოლიციაში. ჩემი ყოფილია. შენ ცუდად ხო არ ვიცი. ხო არა. ეხა იცანი? აი იცნობთ ერთმანეთს? არა, მე ჩემ ყოფილს ვირეკავ. აი ვის ურეკავთ მოგვა? არა, დაურეკოს, მიდი. მიდი. უფროსი ამდენ ხანში იქნება აქ. უფროსი მოვიდეს. უფროსი დამიდეთ მაგიდაზე. და ეგ რანაირად აღმოჩნდა შაურმაში უკაცრავად? ანუ ამ ხელა მეტალის ეს არის. თქვენ სახეზე არ გიღებთ ეხა, რა მგონი გესიამოვნოთ, მაგრამ არც მეგვესიამოვნება შაურმაში ეგეთ რაღაც რო აღმოჩნდა. გადაიღე, რას ქვია, აგერ ეს არ ადამიანი. გაქვუფლება სახეზე მაქვს. არ გაქვუფლება. თქვენ როგორც მიღებთ, ეგრე მაქვს მეც უფლება. რანაირად აღმოჩნდა ეს? ნუ ნერვიულობთ, მართლა გეუბნები. კაი, კამერები ამოვიღოთ, ხო გაინტერესებთ, კამერები ამოვიღოთ, კაი. 10,000 ლარი მომეცით. და ამ ვიდეოს არ დავდებთ. და ამ ვიდეოს არსად არ დავდებთ. გაგატელევიზორებთ. თქვენ ხართ უფროსი? კი. რა ნახე რა არის. აი ეს რა არის ამიხსენე. აი ეგ იყო შაურმაში და გაფიცე. აი ეს რა არის ამიხსენე. რატო ვიღებ? რას ქვია რატო ვიღებთ ძმაო? წამო ერთი წამი. რა სატო ვიღებ? წამო. წამო ძმაო. შაურმაში იდო რაღაც ბასრი ერთი ნივთი. წამი შემოდი რომ იღებ აქ კაცო რას ქვია იღებ ჯერ ეგ. მოდი, ერთი, მოდი. რა მერე იდო. რა ხო, იდო, რა. ძმაო. იდო ძმაო. აი რა გაინახე რა იყო? ჰა? გაინახე რა იყო ვაფშე? არ მოგვიღია. კინა ხო, კინა არ იცი ძმაო რა არის. ბიჭო, მესმის, მაგრამ ეგრე თასმაც რკინაა თავზე და ეხა თასმა რო აღმოვაჩინოთ რა ვქნათ ძმაო. გოიბო ბოდიშით რა. აი რა პონტი არის ეხა? ბიჭო, შენ აი მოდი 10,000 ლარს 10,000 ლარს ვიღებ. 10,000 ლარი. რა ის 10,000 საშონელად ხარ მოსული? 10,000 ლარი. საშონელად ხარ მოსული? 10,000 ლარი. გაგატელევიზორებ ძმაო. გაგატელევიზორებ. რეპლიკანტები ხართ ბიჭო? გვეძახი. აი ესეთი რაღაც ხო მოხდა. კაცმა გადაყლაპა ძმაო. სასწრაფოს გამოუძახეთ. დაუ, სასწრაფოს გამოუძახეთ მალე. პირველი იმას ვიდეო ეკითხა პირბადებას. რას აკეთებ? ნუკრი რა ხდება? არა, ნუკრი. მალე ამას მალე. სპეციალურად გეკითხა რომ გამოიკეტა. რა პირბადე სპეციალურად ვირუსი აქვს ადამიანს. ვირუსი აქვს ადამიანს. ვირუსი აქვს ადამიანს. მე გადავები. გადამიკეტა, აქ ტელეფონს გადაგაკალა. მიდი. მიდით. ნაგელოში 11 ლარს მაცხოვრებო. ხურობთ. ხუმრობთ. ნუკრის ვიცი. ხუმრობთ. აი ხო არ უპერავდი ბიჭო, ლამის მოვკუდი. სოს. ბოდიში. ნუკრის ბრალია, ნუკრის დააბრალა. გააკეთა? ხო. ვაიმე. ეგ ვაფშე თქვენი ბრალი რატო დააგვიანეთ ესე ძალიან დილი? აუ ბოდიში რა. საიტაურის 10,000-ზე დღეს ეს ლაპარაკობდა. ამათ 10,000 და ხო არ უპერავდი. რა ხდება გოგო? იდიოტი ხარ რა ლამის მოვკუდი. აუ ძალიან დიდი ბოდიში რა. პაპატიე რა. ეს რომ წერს რა ხდება ნინო? კარგად ახლა. ეს არის 2 საათით რო დააგვიანეთ. 9-ზე მოსაცვლელი 11-ზე მოვიდნენ და აბაროტი აგიღეთ. ძალიან იდიოტი ხარ. ფერი როგორია? აუ ძალიან სუდად შემეცოდა ბიჭო. პაპატიე რა, ბოდიში მართლა რა. ძალიან შეგეშინდა ხო? კი, შემეშინდა არა, უბრალოდ ავნერვიულდი, იმიტომ რომ ობიექტზე ფიზიკურად არ მაქვს მსგავსი ნიუჩი და მეთქი დაიჯერე რომ მართლა აი დამჭრა. ხელები ესე რო გააკეთო თუ შეგიძლია. რო დამჭრა დაიჯერე? არა. არა? არა, მე მეგონა ქცემა პროსტა. ხელები და გამიშა. ბატონო ესე რო გავაკეთებინოთ ხელები თუ აბა. შეიძლება. უკან კარგი სპორტ რა. აი არა, მართლა მოდი შაგეხუტო კიდე ერთხელ. ძალიან დიდი ბოდიში. თქვენს. დანიან შაურმას გააგრძელებ? მაგარი გემრი კი უეჭველი დანას აუ დედას გეფიცებით ხორცს აქვს რაღაც პიზდეცი გემო ძმა.